გამარჯობა, მეგობრებო, ცხოვრებაში შეხება არ მქონია ნარკოტიკთან და არანაირ ნარკოტიკულ საშუალებასთან, მაგრამ გეუბნებით, რომ ცხოვრებაში შეხება მქონია ყველა იმ ინსტრუმენტთან, რომელთაც ხელისუფლება იმართება, რომელთაც მთავრობა იმართება, რომელთაც წესრიგი მყარდება და ნამდვილად გეუბნებით თქვენ, რომ დღეს უბრალოდ სხვანაირად არ შემიძლია, რომ ვთქვა, რომ დღევანდელი ხელისუფლება ნარკოტიკით ვაჭრობს. ვაჭრობს. Ეს ძალიან მძიმე ფაქტია, ნარკოტიკი არის საშუალება, რომლითაც ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო და პოლიტიკური ცხოვრება იმართება. ძალიან მძიმე საკითხი არის, უამრავი ადამიანი გაანადგურა. ძალიან ბევრ დედა შვილი წაართვა და ძალიან ბევრ შვილს წაართვა მშობელი. არ არსებობს დღეს საზოგადოება და მით უმეტეს სახელმწიფო, რომელიც ნარკო დანაშაულიდან იხსნის საქართველოს მოქალაქეებს. ეს ძალიან მძიმე ფაქტია. მე ჩემი წარსული ცხოვრების მანძილზე პირადად ბევრჯერ შევჯახები ვარ ნარკო დანაშაულში მყოფ ადამიანებს და ყველანაირ დანაშაულზე მეტია, როდესაც საკუთარ დედა, საკუთარ მამა, საკუთარ ცოლშვილს წირავ. გულახდილად გეტყვით, რომ დღეს დღევანდელ ვიდეო ბლოგში ჩემი მხარდამჭერები არიან ყველა ის ნარკო მომხმარებლები, რომლებიც ჩაითრიეს ამ საზარელ დანაშაულში და რომლებიც გახადეს პოლიციის ნარკოტიკის მომხმარებელი. ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი მოვლენა. პოლიციას აწყობდა ქვეყანაში ნარკო დამოკიდებული ადამიანების სკოლა. ამას ვაცხადებს სრულიად გულახდილად. დღეს ვინც მე ელემენტარული მხარს მიჭერს, ვინც გამოდის ჩემ მხარეს, ვინც მე ინფორმაციას მაწვდის, ეს არიან ადამიანები, რომლების მსხვერპლი არიან საქართველოს პოლიციის მიერ გაყიდული ნარკოტიკის, ხალხო. დიახ, მე არაფერი არ მეშლება, მე ამას გულახდილად გეუბნები თქვენ. და ეს საზიზღარი ადამიანები, რომლებიც ვაჭრობენ დღეს სიკვდილით, პასუხს არ აგებენ კანონის წინაშე, კანონის, რომელიც უნდა იყოს ქვეყანაში წესრიგის დამამყარებელი და იძულება ესეთი, ესა საზოგადოების მოთხოვნა. გეუბნებით ამას, რომ გომელაური დღეს პირდაპირ ვაჭრობს ნარკოტიკს. ხო, რო გიკვირთ იქ ბარეორ, საიდან მგზავრობს ღარებაშვილი ამერიკაში ჩარტერული რეისებით, საიდან მგზავრობს გომელაურის ცოლშვილი, მაგალითად ინგლისიდან თბილისამდე ასე მარტივად, ან მაგალითად ინგლისში როგორ სწავლობდა გომელაურის შვილი, ან ასე მარტივად მილიონების ქონებას როგორ ფლობს გერმანიაში უკვე გომელაურის დასაქმებული მეორე ნაბიჭვარიშვილი, რომელიც მაგალითად ვიღაცა აგერ იეზიდს ყლე გამოუღო პირიდან და აგერ გააგზავნა იზორიასთან გერმანიის საელჩოში სამუშაოდ, რატო ცხოვრობს ესე მარტივად? არის რაღაცა სახელმწიფო ფული, რომელსაც პარავენ, მაგრამ იმის მიღმა არის შავად ნაშოვნი ფული, ნარკოტიკით ნაშოვნი ფული. ეს აზარელი რაღმეა, მაგრამ ეს ფაქტია. ეს არის გვერდის აულელი შემთხვევა, რომელსაც ვერავინ გვერდსები, ვერაულის ვერასდროს. და ამას ამაზე მას პასუხს არავინ არ თხოვს. არავინ არ თხოვს. ეს არის თანხა, რომელიც აზერბაიჯანიდან მოდის. ბევრი ნაწილი მისი აზერბაიჯანიდან მოდის. არის ნაწილი, რომელიც ირანიდან მოდის. არის ნაწილი, რომელიც ერაყიდან შემოიტანეს. არის ნაწილი, რომელიც ავღანეთიდან შეერაღებული ძალების დახმარებით შემოიტანეს. ტყვილია ეს, ხალხო. მე თვითონ ყოფილვარ სამხედრო პოლიციის კორდონში, მე თვითონ შემიმოწმებია, ვითომ რო ამოწმებდნენ, ვითომ რაღაც ფარს რო ატარებდნენ, რო თითქოს ნარკოტიკი არ შემოე, ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, არალეგალური ტვირთი შემოსულიყო საქართველოში ავღანეთიდან. და კონკრეტულად ეს არის წამალი. ყველაფერს აკეთებდა ამას, ამისთვის სამხედრო პოლიციის ხელმძღვანელობა, იმდროინდელი ნაცმოძრაობის, შემდეგ ქართული ოცნების. გულახდილად მინდა გითხრათ, მე ორივეს დროს ვიყავი შეერაღებული ძალების სტრუქტურებში და დღეს შედეგი არის ამის, იმის, რომ პოლიტიკური მართველობის ქვეშ ზის საზოგადოება ამ ნარკოტიკის. ნარკოტიკით მართული ახალგაზრდობა ყავთ. ეს არის რეალობა, ეს ამ წარე რეალობა. მათ აქვთ ორი მიმართულება, ერთი ნარკოტიკი და მეორე აზარტული თამაშები, მაგრამ განსაკუთრებით ეს არის ნარკოტიკი. აზარტულ თამაშებს რაც შეეხება, იმასთან დაკავშირებით ქართულ ოცნებას ცალკე უდევს ეგრეთ წოდებული კვოტა, სად ვის როგორ არანაირად დაართვას, მაგრამ ყველაზე მეტად ჭირდებათ ნარკოტიკი, იმიტომ რომ ნარკოტიკით უფრო მასიურად, უფრო გლობალურად ხდება ახალგაზრდების ცნობიერებაზე მოქმედება და მას აქვს 100%-იანი შედეგი.
100%-იანი შედეგი არის რაღაცა, რა თქმა უნდა, აზარტული თამაშებიდან მიღებული ეგრეთ წოდებული შემოსავალი, მე ვლაპარაკო პოლიტიკურ შემოსავალზე, რაც საბოლოოდ ანადგურებს ჩვენ საზოგადოებას და ახალგაზრდებს დამოკიდებულს ხდის მათ ამ უბედურებაზე, მაგრამ მათთვის პრიორიტეტული გახდა ქართული ოცნებისთვის ნარკოტიკული შემოსავლები, იმიტომ რომ მას აქვს აბსოლუტური მორჩილება. ეს რა თქმა უნდა არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა, ეს არის სერიოზული შემთხვევა, ამას ჭირდება სერიოზული პასუხი, მაგრამ ვერავინ ვერაფერს ვერ ამბობს, იმიტომ რომ ფაქტიურად დღეს დედებს გლეჯენ შვილებს, თამშობლებს გლეჯენ შვილებს აი ამ ძალით, რასაც ქვია ნარკოტიკული თრობა. არ არის პოლიცია თავის ადგილზე ნარკოდანაშაულის მიმართ, არ მიმდინარეობს არანაირი ეფექტური ბრძოლა, გარდა იმისა თუ ყველაფერს აქვს პოლიტიკური ხასიათი, თუ ინმეს იჭერენ კონკრეტულად იმ მიზნით, რომ ეს კონკრეტულად იმ ქვეყნიდან ხდება, რომელიც მათ ინტერესში არ შედის, მათ შორის უკრაინიდან, იმიტომ რომ ჩერეს უკრაინის ბარიგების დაჭერით ასიამოვნონ რუსეთის ფედერაციას, მაგრამ როცა ნარკოტიკი შემოდის აზერბაიჯანიდან, როცა ნარკოტიკი შემოდის ირანიდან, ამის შესახებ ისინი არაფერს არ ლაპარაკობენ. ეს არის სერიოზული ბიზნესი, არავის ხელზე ნარკოტიკი დღეს საქართველოში არ გადააქვს. ეს მძიმე ოდენობა, რაც გადმოდის თანამედროვე ტექნიკის დახმარებით და კონკრეტულად დრონების დახმარებით, არის შეძენილი მრავალ $1000 ღირებული დრონები, რომელსაც შეუძლია რამოდენიმე კილო ნარკოტიკი გადაზიდოს რამოდენიმე ათეული კილომეტრის მანძილზე, და იმას ყავს კონკრეტული პატრონი, კონკრეტულად იციან ის GPS ნავიგაციის მიხედვით მისამართები სად უნდა დაჯდეს ეს დრონები, როგორ უნდა დაჯდეს, და საქართველოში არ არსებობს რადიო ლოკაციური სისტემები, რომელიც დაბალ სიხშირეზე მფრენ ნარკოტიკულ სახში საშუალებების გადამტან ელემენტებს აღმოაჩენენ. ეს არის პრობლემა, ეს არის მეთოდიკა. მე ვერ ვიტყოდი იმას, რომ მაგალითად ნარკო დანაშაულმა გადაასწრო პოლიციას, არა, ისინი პირდაპირ თანამონაწილეობენ ამ ბიზნესში, მათ აქვს გარკვეული წილი და ეს წილი ზუსტად დიდია, ეს წილი 20%-იანი წილია ქართულ ოცნებას ნარკოდანაშაულთან. 20%-ს იღებენ ამ ყველაფრისას, დანარჩენით იწამლება ჩვენი ერი და ჩვენი საზოგადოება, და შემდეგ თუ დაჭირდებათ იმ ნარკოდანაშაულში და ნარკოდანაშაულის ზეგავლენაში მყოფი ახალგაზრდების გამოყენება ჩვეულებრივ ხდება მათი ჩართვა, მათი მობილიზირება გარკვეული დოზის საფასურად იმ აქციებზე, იმ საარჩევნო ვითარებაზე, რომელიც ქართულ ოცნებას ჭირდება და წინასწარ პოლიტიკურად განსაზღვრული აქვს. ამას ყავს დღეს თავისი პასუხისმგებლები, ამას ყავს თავისი ადამიანები, რომლებიც იღებენ გარკვეულ ვალდებულებას, როგორც ხელისუფლებაში მყოფი ნაძირლების წინაშე, ისევე იმ ნაძირლების წინაშე, ვინც ამ ნარკოტიკის ტრანზიტაციას ახდენს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ძალიან დიდი ოდენობით აზერბაიჯანი. რომელი ფონი ჭალა, რა ფონი ჭალა, რა ზღაპრებს უსმენთ, რა ვიდეოებს უყურებთ, როდის იყო სერიოზული ტვირთი მაქედან შემოდიოდა. სერიოზული ტვირთი საქართველოში შემოდის ჰაერიდან ბატონებო, ესა დაბალ სიხშირეებზე მფრენი დრონები, ეს არ არის რადიოლოკაციური სისტემები, რომლის დანახვასაც შეიძლება, მაგალითად შეძლებს რადიოლოკაციური აპარატები, ახლა შეიძლება ბევრ თქვენგანს არ ისმოდეს, მაგრამ ასტრახანის საზამთროს ყველა ობიექტის დანახვა შეუძლია ჰაერში იმას, რა გვია, საზენიტო უსაფრთხოების ობიექტს, მაგალითად რადარს, მაგრამ არის ისეთი ობიექტები იმაზე პატარა, ისიც კი აწონილი აქვს, ისიც კი შეთანხმებული აქვს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებთან პრობლემა არ ქონდეთ, რომ ინფორმაციის გაცვლის მომენტში ყველაფერი იდეალურად იყოთ, მაგრამ რეალურად მათ აქვს ლოკაციის ადგილები, 7-8 კილომეტრიან დრონებს, რომლებიც ჩვენ საზღვარს კვეთენ, ჯდებიან ლოკაციაზე, იღებენ ამ ნარკოტიკს, შემდეგ აფასოებენ გააქტ ქალაქში და ყიდიან სიკვდილს. და ამ სიკვდილის ყიდიან დაწყებული ღამის კლუბებიდან განსაკუთრებით, და ძალიან ბევრია მოსახმარი ადგილები, სადაც გაიცემა ეს ნარკოტიკული საშუალებები, მაგალითად არის უკვე თბილისში შექმნილი ეგრეთ წოდებული მაგიდები, სადაც ნარკომომსახურეობის
მაგიდები ქვია ამას და რა თქმა უნდა მათიანას გაურება მეტია ეს არ არის რაღაცა ეგრეთ წოდებული კლუბური ნარკოტიკის სახით გავრცელებული თემა ეს არის ოფიციალური ნარკოთრობაში შესული ობიექტები რომელზეც ქართული ოცნების ხელისუფლება სერიოზულ ბაშსადებს ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევა ხალხო ქართული ოცნება წამლავს საზოგადოებას წამლავს ამ ნარკოტიკით ვაჭრობის საკითხში ჩაბმულია მაგალითად მდინარაძე მაგალითად ეგრეთ წოდებული ვოლსკი მაგალითად ეგრეთ წოდებული საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი პირი რომელიც ძალიან სერიოზულად აკეთებს ამ ტრანზიტს საუბარი მაქვს იმ ნაძირალაზე იმაზე ყველაზე მეტი საზიზღარი ტიპი რო არის საგანელიძეზე ძალიან გაუკუღმართებულ საკითხებს აკეთებს იქამდე ლამის 80 წლის კაცმა 17 წლის ცოლი მოიყვანა არ მინდა ვინმე სპირალურ თემას შევახო მაგრამ ადამიანები რომლებიც გაღწნილი არიან აი ამ საზიზღრობით მზადარიან ხელი ყველაფერზე მოაწერონ კი აი ესენი აკეთებენ ძირითადად ქართული ოცნებიდან აი ამ ყველაფრის პროპაგანდირებას და მათი მცდელობა იყო მათი პირადი მცდელობა იყო რომ საქართველოში ლეგალიზირება მომხდარიყო ნარკოტიკული საშუალების მათ შორის დაწყებული მსუბუქი ეგრეთ წოდებული მსუბუქი ნარკოტიკიდან დამთავრებული აი ამ ძიმი ნარკოტიკით რომელზეც მათ აქვს დღემდე ეგრეთ წოდებული ბიზნეს გეგმები კი თქვენ დაგავიწყლეთ რა ხდებოდა საქართველოში როგორ გადაწყვიტეს საკანონმდებლო დონეზე ნარკოტიკის ლეგალიზაცია თქვენ რა გონიათ რომ ესა შემთხვევითი მოვლენა ეს არ არის შემთხვევითი მოვლენა ამას ზურგში უდგანან ეს ადამიანები და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილი და აი ამ ადამიანებს დღეს პირდაპირ აქვს აღებული გეგმათ რომ ეს არის ყველაზე იაფფასიანი ბიზნესი რომელიც მოგებას იძლევა 1000%-იანს და მეც და ამიტომ მათ მიაჩნიათ დღესაც მიაჩნიათ რომ ქართული მიწის კულტივირება იქ სადაც ვაზი მოყავდათ იქ სადაც ქართველერს თავისი მეობა აქვს შექმნილი უნდა მოვიდეს ნარკოტიკი მათ ეს აქ მიზანი დღევანდელი მიზანი და დღევანდელი გეგმა ამ ადამიანების არის ეს რა ვინმე გამოვა და იტყვის ოპონენტებიდან რომ ეს ასე არისო რა არისო ასე რა თქვენ არ ცადეთ ნარკოტიკის კულტივირება ქართულ მიწაზე ამიტომ ბატონებო თქვენ გახსოვდეთ კარგად ვიღაცა ბარიგებს კი ნუ დაძდევხართ კუჩაში რომელიც ერთ ჩექს და ორ ჩექს ყიდის გაითვალისწინეთ რომ ქართული ახალგაზრდობის 30% მოწამლულია ტოქსიკური ნარკოტიკით, ესა მართული ნარკოტიკი, ესა ყველაზე უმძიმესი ნარკოტიკი მისი ფორმებით, რომელიც შემოდის ადამიანების სხეულში და ანადგურებს ჩვენ საზოგადოებას. კი, ეს ასეა, ეს ძალიან მძიმე, უმძიმესი შემთხვევა. ვინ? სახელმწიფო, რომელიც უნდა ზრუნავდეს ამ ყველაფრის მოგვარებაზე, გადართულია თუ როგორ შეუწყოს ხელი ამ ნარკოვაჭრობას და ნარკოდანაშაულს. დანარჩენი ყველაფერი არის ფარსი, რომ ვიღაცა ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლობს. ესენი ბრძოლობენ მხოლოდ და მხოლოდ იმ საზოგადოების წინაშე, რომელიც მათ ინტერესებში არ შედის და ხელს უშლის მათ ნარკოვაჭრობას. და ის კონკრეტული შემთხვევა, რომ თითქოს ვიღაცა რაღაცნაირად ეხმარება საზოგადოებას ნარკოდანაშაულთან ბრძოლაში, ეს არის სრული იდიოტიზმი, ეს ცალკე კომპრომეტაციის საგანი ხდება ქართული საზოგადოების უბედურებისთვის და იქედან კიდე ცალკე პოლიცია, ცალკე უშიშროება ზის და თუ ვინმე შემთხვევით არის ამ უბედურებაში მომხდარი, იმას უღრმავენ თავიანთ ტკივილს და როგორ მიდის ეს ფესვებში და ვის როგორ აუბედურებენ იმ პრევენციის ცენტრიდან, რასაც ნარკოდანაშაულის პრევენციის ცენტრი ქვია, ეს კიდე ცალკე საკითხია. ამიტომ ნებისმიერი თუ ვინმე შემთხვევით ხართ ამ უბედურებაში მომხდარი, ეცადეთ რომ თვითონ გამოხვიდეთ ამ უბედურებიდან და სახელმწიფოსთან არანაირი კონტაქტი არ იქონიოთ. ნებისმიერი თქვენგანი აღრიცხვაზე მყოფი ეს ნიშნავს სამუდამო დისკრედიტაციას და ამისგან არავინ არ არის საქართველოში
დაზღვეული, დაწყებული 90-იანი წლებიდან სერიოზულად შემოაგო უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს ნარკოტიკი ჩვენი საზოგადოების მოსასპობად. ეს იქნება ჩვენი გოგოები, ჩვენი ბიჭები, ჩვენი ახალგაზრდა თაობა. ძალიან სერიოზული უბედურება, მე ახლა ერთ ბლოკში ვერ ავდგები და ვერ განვიხილავ თუ რა არის ნარკოტიკი. ნარკოტიკი არის ყველაფერი უბედურების წყარო, ეს არის ეს პირდაპირ ვიტყვი, ეს არის ეშმაკის საქმეველი. არ ვიცი თუ ვინმეს აქვს უნარი გააკეთეთ, გამიჯუნა ეგრეთ წოდებული ხელისუფლებიდან ვერანაირი ნარკანი, ვერანაირი შემცვლელი ეგრეთ წოდებული დოზატორები თქვენ ვერ გიშველით და არ იქონიოთ კონტაქტი ხალხო იმ ეგრეთ წოდებულ აპარატებთან, რომლებიც არის გირჩი, მირჩი, სირჩი, ეს მოღალატეთა დაჯგუფება, იმიტომ ესაა კომპილაციური ჯგუფი იმ ქართული ოცნების, რომელიც პირადად არის დაინტერესებული ქვეყანაში შექმნას ისეთი ელემენტები, რომლებიც იქნებიან მაღალი დონის გამტარები მათი უშიშროების სამსახურებისთვის ინფორმაციის მიწოდების. და არავის არ შეგექმნათ ილუზია და არავინ არ მოტყუდეთ, რომ მათი ეგრეთ წოდებული მომხიბვლელი პოლიტიკა რაღაცა საზოგადოებისკენ არის და მართ ფართო მასების ქვენა დონის ვიტალური ინტერესების გასამართლებლად და სოციუმის ამოსაყვანად არის მიმართული. ეს არის ჩვეულებრივი ჯგუფი, რომელიც ბიძინა ივანიშვილთან არის გარიგებული, ესა ბიძინა ივანიშვილის მიერ ნაყიდი კონგლომერატი. არ გამოერკვით ამ ილუზიებიდან. ვიღაცა იაგო ხუჩიას და ვიღაცა გირჩი ჯაფარიძის დონეზე უნდა ხვალ. ხო, გიავოლსკი, შენი ათხადნიაკში მყოფი დედა შევეცი, შენი ნარკოტიკის დაკრეშვის გულისთვის რამდენი ჩეკი გხვდება დილა სახლში, ერთი ჩეკი თუ ორი ჩეკი? თუ ყოფნის ეს შენი პოლიტიკური აქტივობისთვის, მერე ვენაში რომ გაირჩობ, ვის როგორ უნდა ელაპარაკო, რა უნდა უთხრა, რანაირად უთხრა. ჯერ ბიჭო სახეზე ხო გეტყობა, რომ კაცი გამოსფხიზელი არა ხა? როდესაც ქვეყნის მომავალზე ლაპარაკობ, როდესაც ქვეყნის ბედზე ლაპარაკობ, შენ ამ დროს ჯამრთელი არა ხარ, წესიერი არა ხარ. ნებისმიერ ნარკოლოგიურ შემოწმებას შენ ისეთი გონებით, როგორსაც ტელეკამერების წინ დგები, ვერ გაივლი. მაგის ნიზლავს თავდებ. მე რო არ ვიცოდე შიდა დინებები შენ და შენი გარემოცვა როგორ იკვებებით ამ ნარკოტიკით, თქვენ ღებულობთ ეგრეთ წოდებულ სუფთას, ჯერ ნარკოტიკის თუა და ისიც სუფთა ამის დედა შევეცი და ამ ახალგაზრდებს აძლევთ ყველაზე ჩამპალს, ყველაზე უხარისხოს და ყველაზე საძაგელს. თქვენ პოლიტიკურ აქციებზე რომ მოვიდნენ, კლუბებში რომ მივიდნენ, რომ ივაჭრონონ, რომ ემიგრანტების ეგრეთ წოდებული, მაგრამ მინჩე სამის თქვა რა, ეს დედები რა, რაცაგზავნიან საცოდავი ქალები, რამდენი დამკავშირებია და პირადად უთქვიათ, რომ ჩემი შვილი აქ დაიჭირეს, აქ დაიჭირეს, აქ დაიჭირეს. და რა უქნათ, რა უნდა ქნათ, ქალბატონებო, თქვენი ბრალია ყველაფერი. არავის ბრალი არა, ესა თქვენი ბრალი. არასწორად აღზარდეთ თქვენი შვილები. ფულის მიცემა შვილისთვის ყველაზე მარტივია, სწორი არის განათლების მიცემა. და ჩააგდეთ თქვენი შვილები გიავოლსკის ნაირი ნაძირლების ხელში. და ეხლა, ნუ ძალიან რთულია მათი გახსნა ამ ჯოჯოხეთიდან. მით უმეტეს ნარკოდამოკიდებულებიდან, რომელიც ყოველთვის და ყველა დროს იყო და იქნება სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი, ისეთი სახელმწიფოსთვის, როგორც კოცები არიან. იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს ყავთ დათხრეული თქვენი შვილის ნაირი გოიმები, რომელსაც ყველანაირ პოზაში იყენებენ. და ეს ახლა ისეთი რაღაცა არის, ამას მე ახალს არ ვამბობ. ეს ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება, გაგრძელდება. და სამწუხაროდ ნარკომანსაც, ყველანაირ მორალის და ღირსების არ მქონე ადამიანსაც, ერთნაირი ხმის უფლება აქვს ამ ქვეყანაში, როგორც მაგალითად პროფესორს, როგორც აკადემიკოსს, თუ საერთოდ დარჩა ეს სიმაღლეები საქართველოში. ავიცი, თქვენი გადასაწყვეტია. ფაქტი ერთია, მე გითხარით, რომ საქართველოში გაცხოველებულია ნარკოტიკით ვაჭრობა და ამ ყველაფრის ბიზნესის სათავეში დგას ბიძინა ივანიშვილი, მისი ქართული ოცნება და მისი ეგრეთ წოდებული საზოგადოება. კომელაური უშიშროების მინისტრი, ესენი მხოლოდ ხელს უწყობენ ამ ნარკოტრაფიკებს და ნარკოტრასებს. იძახეს აბრეშუმის გზა, საქართველოს აბრეშუმის გზა, დიდი მომავალი.
ერთადერთი რაღაცის მომავალი აქვს, ნარკოტრანზიტის მომავალი აქვს, ნარკოზის მომავალი აქვს, საკუთარი თაობების გაფუჭების მომავალი აქვს და საკუთარი მოსახლეობის წახნევის მომავალი აქვს. და ამ ყველაფერზე სიმდიდრის, გაძღომის, მათი ცხოვრების შეცვლის, მათი ცხოვრების ფინანსური კეთილდღეობის მომავალი ხდება ქართული ოცნების კონგლომერატისთვის და იქნება ეს კონკრეტულად მდინარაძე. მდინარაძია განსაკუთრებით ჩაბმული ამ ამბავში, ვოლსკი, ეს ეგრეთ წოდებული ლიდერები, ამათი დებილი დედაშევეცი და ეს ხარიბაშვილი და მისი სასტავი, უახლოესი გარემოცვა. ჩე რაზი არის ლაპარაკი? პარლამენტის წევრია რო კითხო, კაცი პროკურატურაში პროკურატურად არის ნამუშევარი რო კითხო, კაცი ადვოკატი იყო წლების მანძილზე რო კითხო, აი ამ მდინარაძეზე ლაპარაკობ და ელემენტარულ ოპონენტებთან საუბარში მნიშვნელობა არ აქვს, შენ წინ ვინ დგას, შენ ვინ ახარ, ამას არ მნიშვნელობა. ხმარობ სიტყვა შენი დედა მოტყა. აი ეს არის ჩემი სიტყვა კი არ არის? მე ხო ბევრჯერ მგმობს ვარეორი რომ აი ბილწი სიტყვა გამოიყენ. თქვენმა პარლამენტის წევრმა და არა ერთხელ და განსაკუთრებით აი ამ ნაბიჭვარმა, რომელსაც ყველა სახელმწიფოებრივი თანამდებობა აქვს დაკავებული, ვიღაცას უძახე მაშინ მტყვნის, მაგეთყვი აგენ, მაშინ მტყვნის დედაშევეცი, რამდენი შენ ნარკობარი გახარ, რამდენი შენ ბიძინა ივანიშვილის მონახარ, შენ შენი დებილი დედა მოტყა, მდინარაძეს ვეუბნები, რამდენი შენ მორგოშია სტრაკილოკია ხარ, შენი დებილი დედაშევეცი, ეს რაღაცა ჟიგულზე თუ მოპელზე რო გაყიდე სული, ბევრი რაღაცის ლაპარაკი მინდა, მაგრამ არ მინდა ახლა აქედან ყველაფერზე ესე უცებ ვერ ვიტყვი რა. და ესეთი ნაძირლებით ხდება დაბალ საზოგადოებრივ სივრცეებში ჯგუფების შეკრება და ხელისუფლების ინტერესში აქტიურობა. და ამ დროს ეს ყველაფერი ხელს უსწრებს, უწყობს გაქრეს ქართული საზოგადოება, გაქრეს ნამდვილი პროტესტი, გაქრეს ნამდვილი სულისკვეთება. მე ამ ყოველთვის ამაზე ვაპელირებ, როცა ვლაპარაკობ. ყოველთვის ამაზე ვლაპარაკობ, როცა ვლაპარაკობ და ყოველთვის ესმაც ხებს, როცა ვლაპარაკობ. თამაშები ქართული სახელმწიფოებრიობის საწინააღმდეგოდ. და გეუბნებით კიდევ ერთხელ, რომელი ქვეყანაც დგებოდა ყოველთვის, არის ასეთი პოლიტიკურ მოცემულობებში. მაგალითად, კუბა იყო, ამერიკას ჰქონდა თავის დროზე გახრწნილი ნარკოტიკით და პროსტიტუციით და ასე უბედურებით რა. რომ არ მომხდარიყო იქ რევოლუცია და რო არ მომხდარიყო იქ სახალხო რევოლუცია, შეიძლება იქ რაღაცა იდეალურად არ არის ყველაფერი, მაგრამ იქ მინიმუმ ჯანმრთელობის დაცვის საკითხი ბევრად უკეთესია ვიდრე საქართველოში. მინიმუმ სახელმწიფოებრიობა, პატრიოტიზმი გაცილებით დიდია ვიდრე საქართველოში. ამაზე მინდა ხაზგასმა, თორა ეგ იმას კი არ ვლაპარაკობ, ჩვენ კუბასავით ვიყოთ და დავრჩეთ და მეგობრებს და მეზობლებს არ ვლაპარაკოთ. რეალობა არის ესეთი. ჩვენ არ გაგოაჩინია იმხელა ღირსება მსოფლიო გეოპოლიტიკურ სივრცეში, რომელიც თუნდაც ნებისმიერ ქვეყანას გააჩინია, რომელიც დამოუკიდებლობისთვის იბრძვის. ჩვენი ქვეყანა წამხდარია ნარკოტიკით და აზარტული თამაშებით და ვიჯერებთ ამათ ეგრეთ წოდებულ ტრაკის თამაშებს. რო თითქოს კოცები ებრძვიან აზარტულ თამაშებს, რო თითქოს კოცები ატარებენ სპეცოპერაციას ნარკოტიკის წინა, რომელი სპეცოპერაცია ხალხო? გადით ნებისმიერ კლუბ ბასიანში და მოითხოვეთ განსაკუთრებული მაგიდა, გადაიხადეთ ამისთვის ფული, ბევრი არა, $200 დანზევით, ნახავთ თუ დიდი სიამოვნებები გინდათ, რატომ ას არა, რამდენად ხარისხიანი გინდათ რომ მიიღოთ, და პრობლემა არა, მიიღებთ ყველაფერს ფულის სანაცვლოდ. აი ეს არის ქართული ოცნების საქართველო დღეს. კოცების ყალბი ბუღალტერია თავს იჩენს, მაგალითად არჩევნების დროს, როდესაც ყველაზე მაგრად ჭირდებათ სტატუსის არ მქონე ადამიანების დაფინანსება და ამ ადამიანებს ვერც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ვერ აფინანსებენ და არც სურვილი არ აქვს მაგალითად სხვა მხრიდან დააფინანსონ, ან ეგრეთ წოდებული ბიზნესმენების თემა გამოჩნდეთ მათ დაფინანსების და კეთილდღეობის მოწყობის საკითხში და ასე შემდეგ. ამ დროს იჩენს თავს ნარკოტიკში მიღებული ფული და წააძრობს ქართული ოცნება უშიშროების ბიუჯეტიდან ამ საზიზღარ თანხებს და აფინანსებს აი ამ ქუჩის ეგრეთ წოდებულ ბანდებს იმისთვის, რომ მოტანილი იქნას მათთვის საარჩევნო სენტიმენტები, ანუ პირდაპირ გეტყვით ხმები. ეს არის რამოდენიმე მილიონობით დოლარი და მათ ეს ფული არ ენანებათ, ეს არის მათ განამოღებული ფული და მერე აბრუნებენ იმ საქმეში. ოღონ აბრუნებენ ამას, რა თქმა უნდა, 4 წელიწადში ერთხელ, როგორც ჭირდებათ. უკვე საპარლამენტო არჩევნებში არ დაჭირდებათ ამის დაბრუნება, იმიტომ რომ
parlamentul უფლება გაირჩიოს პრეზიდენტი ხალხს ხო წართვეს უფლება რომ პრეზიდენტი აირჩიოს და ნარკოტიკით არჩეული ფულით ისინი მიღებული ფულით შეინარჩუნებენ ხელისუფლებას რა არ მოგწონ სიმართლე ძიმე მოსასმენია სამაგიეროდ ეს სიმართლეა რა არ გჯერათ ამისი ნუ დაიჯერებ მაშინ გააღეთ თქვენი კარები და იფიქრეთ ისე მაგალითად როგორც ევროპაში ფიქრობენ როგორც ამერიკაში ფიქრობენ როგორც მოთხოვნები აქვთ მათ სოციალური აღმოჩნდებით უცებ დიდუბსკულში, იმიტომ რომ თქვენი სახელმწიფოებრივი შესაძლებლობები ამ სამოქალაქო პასუხისმგებლობას ვერ აწევს, ვეკი ვერ აწევს, არამედ არ აწევს, იმიტომ რომ ის თანხები, რაც თქვენი, თქვენი შვილების კეთილდღეობაში უნდა წასულიყო, რაც მოსახლეობის კეთილმომსახურებაში უნდა წასულიყო, მიდის პოლიტიკურ ბრძოლებში, იფანტება თანხები და გარყვნილი ცნობიერებით ადამიანები მოყავთ ხელისუფლებაში, რომ ადვილად დასამორჩილებლები იყვნენ, მართვადები იყვნენ, მათ ჭირდებათ ნარკოტიკებით გაბრუებული საზოგადოება, რატო იცი, გადაწყვეტილების მიღების პროცესში ასეთ ხალხს ძალიან იოლად აღებიებენ სათვისო გადაწყვეტილებებს. Და რა ისეთ ხალხს, ისეთ კადრებს, რომელიც თქვა სახელმწიფოებრივად იზრდებიან და იციან სახელმწიფოს განვითარების კეთილდღეობის მოტანის ფორმულები და მისი უფლებები და თავისუფლების ხარისხი იციან. ასეთ ადამიანებს ისინი იგნორირებას უკეთებენ, მათ არ სურთ ასეთი საზოგადოების გაზრდა, მათ არ სურთ საზოგადოების გაძლიერება, მათ სურთ სიგაღრწმლის შემოტანა, მართვადი კონტროლირებადი საზოგადოების შექმნა და შემდეგ მეფობა ყველაფერ ამაზე, სახელმწიფო რესურსებზე, საზოგადოებაზე, საზოგადოების მონობაში ყოფნა ურჩევნიათ ამ დეტამოთხნულებს. Ai să simarte, gînda dai jere, gînda dai jero. Tu ar gjera, rogorți gîtari gâhe, care bide gada abije pehi, ra obscurci zahmoctebi. Ar ahmoctebi, șen samotre, șen obscurci gâhe. Marto imitoro, șen iheli supleba, șen gâhțin lebit gîtgeba. Ai să te gâhțin lebit, rogorți am mutuale. Ho, aba mi dida gaube de ramat, rame amat, literul narcobari gheps, leler tsurtsumias, misk mars, nini paturașvils. Da, am de damotchnul sastav, sik televizie, bidan ro guajuamen tavze imedis televizii, dan amis televizii, dan mere rame magar shows moaqoben politikus da lela imgherebs da mamulicha narkotis gaqedis. Ai tkveni deda shevs da is qle pandura roa kide is azizghari tipi. Achi mepharize is metrage. Tan qolapertan ertas metrages ro ari ra. Amati deda vatire da eseni tsaikitkhaben sazugado morals ra magaria kveqanashi eseti lakshery tskhovreba da ra magaria kartul otsnebastan tskhovreba es eseni kho erti khuit naketebi arian amnishnoloba gvis ra erkmeva khelisuflebas tavaria erkves mas zalaupleba kotsebis zalaupleba tavaria erkves mat im khalkhis zalaupleba romelits თქვენ დაგამონებთ, თქვენ შვილებს წაახდენს. ეს არის მნიშვნელოვანი. პარეული რომ გამოდიხართ, გარყვნილებით ძდით თქვენ შვილებს. დღეს უყურებ ახლა იმ გარყვნილ ევროპაში, ბევრი რო იშვეს ხელს, მაგათი პროპაგანდით შეთხელი. აი შვილებს ცუდად ძდიან. უყურებ ახლა კაცო მესამე მეოთხე კლასელ ბავშვებს ჩაყავს და ვერ მიწააქთ მოზობილი და ყვახსათესიებენ, სიმინცათესიებენ, სხვადასხვა კულტურულ მეურნეობებს ათესიებენ და მიწის სიყვარულს ასწავლიან გარყვნილ ევროპაში და თქვენ შვილებს ასწავლით აი ამ მაგარ ლაქშერ ცხოვრებაში ნარკოტიკის მიღებას თქვენი უმაკნისობით და ბევრი ფულსაც ურიცხავთ წასული ევროპიდან და ამერიკიდან რომ შვილები გყავდეთ კარგად მორალი შეიგრძენით და გაზარდეთ თქვენი შვილები სანამ დროა კარგად სანამ საბოლოოდ წამხდარან ისინი სანამ ამ ხელისუფლებას და ამ მთავრობას ბოლომდე წაუღია მათი სულები ა ნებისმიერ თქვენგანს თუ გიფიქრიათ აბა რატო ჭირდება ქართულ ოცნებას ეს იაგო ხვიჩია და ეს გირჩი ჯაფარიძე და რატო აი ნებისმიერი წესიერი ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოება და სოციალური სივრცე დღეს რეაბილიტირებული არ არის ქართულ საზოგადოებაში. აი რატო არის ეს ხალხი რეაბილიტირებული? ესენი ჭირდებათ იმისთვის, რომ მუდმივად მოხდეს ნარკოტიკული სფეროს დეტონაცია. მუდმივად იყოს ეგრეთ წოდებულ ტონუსში საუბარი ნარკოტიკზე, ნარკოტიკის ვაჭრობაზე, ნარკოტიკის როგორ გითხრათ, ნარკოტიკის ლეგალიზაციაზე. აი რატო ჭირდებათ მათ ქართულ ოცნებას? ჭირდებათ ეგრეთ წოდებული პასის ამწევები ხალხო. მე რომ
გულახდილად თქვენ თითოეულ თქვენგანს დაგაჯეროთ, ეს არის თვით გამოტანილი ლიკვიდაციის განაჩენი ნებისმიერი ერისთვის. ესენი თამაშობენ. თამაშობენ ღირებულებებით, თამაშობენ საზოგადოებებით, თამაშობენ უსაფრთხოებით, ყველაფრით თამაშობენ. Da, bolos itoveben ai am ეგრეთ წოდებულ carte blanche-ს ხელში, რომ რა ვქნათ ზმაო, ახალგაზრდებს ასე უნდათ. Რა ვქნათ ზმაო, საზოგადოებას ასე უნდათ. Რა ვქნათ ამ ხალხის ასეთი თანამედროვე ადამიანების მოთხოვნა არის ასეთი, რომ მოხდეს ამ სახის, იმ სახის, იმ კატეგორიის ნარკოტიკის ეგრეთ წოდებული ლეგიტიმაცია. Agar ახლა მაგალითად ერე ძალიან პატარა მაგალითს მოგიყვებით რა. RMG Gold-ი ყოველას გაგიგონიათ ხო, ეს არის ადგილი ობიექტი, სადაც ბიძინა ევანიშვილი ქართულ ოქროს რუსეთში ეზიდება. ჩაიყვანეს იქ ეც, ანუ ეგრეთ წოდებული ელექტრონული მუსიკის დიჯეები და მაგარი ჯიგჯიგი და ზიგზიგი იყო ამ ბერა ევანიშვილის ბოზების და მუტელების დახმარებით, რომ ერე საზოგადოებამ დაიჯეროს, აუ რა ტრენდული რამეა RMG Gold-ი, აუ რა პატრიოტული რამეა, ახალგაზრდებსაც კი უქმნის სიურცეს. სინამდვილეში ქართველი ბავშვი რო იბადება, იმას უკვე რამოდენიმე $1000 ვალი აქვს. სხვაგან რო იბადება, იმაზე ღარიბ სახელმწიფოში, ოღონდ ეროვნულ ცნობიერებით მომართულ სახელმწიფოში, როგორც მაგალითად საქართველო და მისი დონის, ხო? პირიქით ბავშვი რო იბადება, იმას უკვე ბანკში ანგარიში აქვს გასწრი. და რატო არ უნდა იყოს ასე? რატო არ უნდა იყოს ასე, როცა მანგანუმი, ყველაზე მძიმე მრეწველობა, მძიმე მეტალები, ესენი ისინი საქართველოს ყველაფერი მოიპოვება ქიმ მიშიაკის ჩათვლით ამის დედავატი. მაგრამ არა. აი ესენი უყურებენ გამოსავალს და ეკონომიკურ ხსნას ნარკოტიკში და ნარკობიზნესში. მხოლოდ მაშინ გვეშველება საქართველოში, როდესაც ყაყაჩოს მასიური წარმოება იქნება. ესაა ბიძინა ივანიშვილის ოცნება. ყველაზე მსუბუქი საქონელის და ყველაზე ძვირად ღირებული საშუალების მოყვანა. მაშინ გაიხარებს მისი ეგრეთ წოდებული ეკონომიკა და აყვავდება მისი ეგრეთ წოდებული მონები, ამათი დედა შევეცე. ღარიბაშვილები, ეს ეგრეთ წოდებული ჩიჩილაკები, ეს მდინარაძეები და ასე შემდეგ. გახრწნილი ევროპა, ცუდი ევროპა, ესეთი ევროპა მე არავის არ დაუდვია ჩემთვის აქ თავის გენერალიები თავს და არავის არ უთქვია, რომ გინდა თუ არა პიდარასტი უნდა იყო, გინდა თუ არა მეტრაკე უნდა იყო, გინდა თუ არა ლესბოსელი უნდა იყო, არ ვიცი გესმით თუ არა, აგერაც ახლა ღვთისმშობლის ეკლესიის ზარები რეკავს და მოუწოდებს მორწმუნეებს და მიდიან ეტა განახოთ რამდენი მორწმუნე შედის შიგნით. არ ვიცი ახლა ბევრი გამოდგება, ისინი კათოლიკები არიან ესენი, ისინი ნებისმიერ ბიჭო მორწმუნეები იყავით და ღმერთის წამდეთ და რა ნებისმიერ ღმერთზე ილოცეთ, თქვენ დედა მოტყნულებო ბიძინა ივანიშვილის როგ წამს და ლოცულობთ. ამის თქმა მინდა ამაზე მტკივა გული მე დაბადებით ქრისტიანს, მართლმადებელს, რომელიც არასოდეს სხვისი რჯულის ადამიანი არ გავხდები, გულახდილად გეუბნებით ამას. საფრანგეთში სხვა რჯულის და სხვა ჯიშის ხალხი, აი ეს ხალხი და ეს ადამიანები, მე არავის ხოტბაში არ ვარდები, ესა რეალობა, რომელსაც მე უყურებ, ხო? დღეს საფრანგეთის სახელმწიფოს და ამ საზოგადოების ნებაზია ბატონებო უამრავი საქართველოს მოქალაქის სიცოცხლე, უამრავი ონკოლოგიური ავადმყოფის სიცოცხლე და ჩვენი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ამხელა ბუნებრივი რესურსების და ამხელა სიკეთის მიღმა აკეთოს ერისთვის სასარგებლო საქმიანობა, სულ ერთ ადგილზე კიდია ჩვენი ქვეყნის ბედი და მომავალი. რატო? იმიტომ რომ სხვა ბიზნესია საკეთებელი, ანტიქართული, ანტიეროვნული, ანტისაზოგადოებრივი. და მე ამაზე ლაპარაკი რომ აქ თურმე ეს ყობილა ლაყბობა, ეს ყობილა ტყვილი დროის კარგვა. და თუ ტყვილი დროის კარგვა არის, მითხარით რატო არის ტყვილი დროის კარგა? საზოგადოებასთან საუბარი, საზოგადოებაზე ზეგავლენის მოხდენა. კი, მე ლაპარაკობ ამ საუბრით ვახტენზე ზეგავლენას ბარეულ მასაზე, რომ ქართულ ოცნებას მხარი არ დაუჭიროს, რომ არ შევიდეს ნაციონალური მოძრაობის სიცრუეებში. და მოახტენ და ყოველთვის მოახტენ ამას, მაგრამ უკეთესი რა ხართ, რატო ხართ, რატო უნდა ენდოს დღეს ასეთ ცნობიერებით ხელისუფლებას, ასეთ ცნობიერებით შეძლო ოპოზიციას, რომელიც ხელჩართულო ბრძოლებშია ძალაუფლების დასაკავებლად, ხოლო დაკავებული. და მექნება ამაზე ყოველთვის საუბარი. პრიორიტეტი ხდება თქვენი კეთილდღეობის, თქვენი ყველაზე ფინანსურად მომგებიანი საშუალების გაყიდვა.
და ცარ ბიჭო საკუთარ საზოგადოებაში მაგისტრი დავადი. საქართველოსი ყიდით ნარკოტიკს, ძაღლების ნარკოტიკს. არ ვიგონებ ამას შვილებს ვიცავარ. ეს არის იმ ნარკოდამოკიდებულები ადამიანების მიერ ესეთ ხალხი მეწოდება. ძალიან ბევრი მეგობარი იყავს, უნდა ვთქვა, უნდა ვაღიარო, რომ ბევრი დაცემულია. არის სხვადასხვა დაცოდვის დაცემული ადამიანები, ეს ხალხის დაცემულები არის, რეალიზატორები კი არა, მომხმარებლები არიან. და მეუბნებიან, დათო, ვიცი ჩვენ რა უბედურებაში ვდგავართ, მაგრამ ეს არის ძაღლების ნარკოტიკი. ბარი გაყიდის, უკან ძაღლი ახლავს. რა ვქნათ ახლა? არ გაუსწოროთ რეალობას თვალი? თქვენი ნარკო რეალიზატორი დედებს შევეცი. თქვენი ღარიბაშვილების, თქვენი იუანიშვილების, თქვენი ბერების, თქვენი ყვერების, თქვენი დედის მუტელი მოთხარ. გაგინებთ უკანასკნელ ამოძახილზე. იმიტომ რომ საქართველოში არ დატოვეთ წმინდა არაფერი, არ გააჩინეთ არანაირი საშუალება, რომ ქართველი არის საკუთარ მიწაზე გაჩერდეს. და რა ვქნა, არ თქვათ სიმართლე? ხელი ხო არ შეგიწყოთ ამ სიმეძავის კეთებაში? და სიგახწლინის კეთ, სად არის საპატრიარქო? რა არ იცის რა ხდება? რა თქვენ შორისაც უკვე ნარკოდანაშაული, უკვე ჩვეულებრივი მოვლენაა? თუ ცოდვების მიტევება ისე ისწავლეთ უკვე როგორც ქრისტემ მოუნანიებელი ცოდვების. ბევრი რო ანაფორაში ირჭობთ ერთ ადგილში და ბევრი რო ბევრი კარტელი რო უკვე ჩერეს თქვენით მოქმედებს. რა არ თქვათ რო ეხლა არ მოქმედებს? და გამოა ბევრი დაიწყეს. მე ტკიცებულებებით ილაპარაკებ. ტკიცებულებით კი ჩაჯმულია ერის 30%. თუ მეტი არა. აი ესა თქვენი ტკიცებულება თავზე უნდა გადმოგაფაროთ. კაცმა ის სიდე დამოტყნულე რაც რეალობაში ხდება. და პლუს ამას ემატება ზევიდან ლუგარის მომწამლელი შხამიანი ლაბორატორია. რომელიც ყველა ნარკოტიკზე მაგრად უბერავს თავის ნიტრატებს ჩვენ სივრცეში. არი ლაპარაკო ტეხავს, ლაყბობ შენ არასწორს ლაპარაკო, შენ ცუდი კაცი ხარ. რა კარგად ლაპარაკობთ ბიჭო? და მე რო გავჩერდე მერე რა? თქვენ რო არ შეგაწუხოთ მე უნდა გავჩერდე? იმდენი თქვენ დედას შევეც, მე რამდენიმე არ გავჩერდები. ამას ვილაპარაკე ბოლომდე. ბოლომდე, მანამ სანამ თქვენ შეეცდებით ნარკოტიკით და ნიტრატებით საზოგადოების მოწამვლას. პოლიტიკური სიშხამით რო წამლავთ გასაგებია. სულ ამის თქვა მინდა. და ამაზე ვილაპარაკე ყოველთვის. ხოში მაქვს ეგეთი რომ თქვენ მოგწამლოთ სიმართლით. თქვენ ხო წამლავთ ჩემ საზოგადოებას სიბიცი. მე თქვენ მოგწამლავთ სიმართლით თქვენი დედაშევეც. მადლობთ. გამოიწერეთ ჩემი არხი, იყავით სულ აქ. ვილაპარაკოთ სიმართლე ამათ ჯინას. მოგწამლოთ ესენი სიმართლით ამის დედა, ამათი დედა მოვთხა. ხო აი სულ დამავიწყდა ბოლოში რომ ეთქვა რა, ბიძინა ივანიშვის ჩაუბს იმ სტაბილოს წვეში. აი ხო მაგრად უყარზი სტაბილოს წველი. აი იმაში ჩაუბს მანდამაინს თავის ბერა ივანიშვილთან ერთად ვახტანგურად როდალიას. მიირთვით გემრიელად, გემრიელად მიირთვით.